ახლა კიდევ ერთი სიახლის შესახებ გიამბობთ. ფოტო გალერეა კონტეინერი ორ ხელოვანს, გერმანიაში მცხოვრებ ქართულ ფოტოგრაფს დიუდა ჯორჯსა და გურამ წიბახაშვილს მასპინძლობს. გამოფენა სახელწოდებით ციფრული სარკე გაიხსნება 28 აპრილს და ის აერთიანებს გლიჩ არტში შესრულებულ ნამუშევრებს. სწორედ დიუდა ჯორჯი და გურამ წიბახაშვილი არიან დღეს ჩვენი სტუმრები. გთხოვთ მობრძანდეთ. მადლობა, სტუმრობისთვის. მადლობა, რომ გვესტუმრეთ. მოგესალმებით. დაბრუნდით. Да, საინტერესოა პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი მიმართულებაზე, რომელიც ითვლება რომ ახალია ფოტო სამყაროში. ასე ვთქვათ, გლიჩ არტი, რას მოიცავს ის? ეს არის ასე ვთქვათ ციფრულ კომპიუტერულ ერორებზე დაფუძნებული ფორმა. მაგრამ უფრო დაწვრილებით, გარუმართოთ, რასთან გვაქვს საქმე? დიახ, მინდა გითხრათ, რომ ამას რო გლიჩ არტი ერქვა, წარმოგიდგენთ, რომ ქონდა ტილდა მითხრა. და რეალურად ეს არის ვერ დაორქავს ეს მიმდინარეობა. უბრალოდ ციფრულმა ერამ დაახლოებით 20 წელი არა ეს ციფრული ერა არსებობს, მოიტანა ახალი ესთეტიკა და ამ ახალმა ესთეტიკამ მოიტანა ახალი ტიპის შეცდომები. და ხანდახან ძალიან ხშირად ხელოვნებაში ერორები, ასე ვთქვათ, და შეცდომები გამოიყენება ხოლმე როგორც ესთეტური ელემენტი, როგორც რაღაცა ნიშანი ამ მედიის და ამ ციფრულმა მედიამ მოიტანა თავისი შეცდომები და შეცდომები კონკრეტულად ეს გამოსახულია კვადრატებზე და პიქსელებზე არის აგებული. და ეს გლიჩარტებიც, ეგრეთ წოდებული, როგორც ტილდა თქვა, არის აი ამ ერორებზე და ამ ციფრულ ხარვეზებზე დამყარებული ხელოვნება, რომელიც როგორც შეიძლება, როგორც კონცეპტუალურად შეიძლება გამოიყენო. აა, დიახ, აგერ არის. როგორც კონცეპტუალურად შეიძლება გამოიყენო, ისევე ვიზუალურ ხაზში ჩასვა და თქვათ, რაღაცა ახალი ესთეტიკა შექმნა, ახალი სილამაზე შექმნა ამ შეცდომებით. და შეცდომების დაშვების ლეგიტიმაცია შეიძლება იყოს, უფლება გვაქვს. რა თქმა უნდა. შეცდომა არ არის. და აღმოჩნდა, რომ მარტო მე არ მომეწონა ეს ერთხელ ტელევიზორში და მარტო ტილდას არ მომეწონა ეს, არ ვიცი, სად ნახა პირველად, ანუ ეს ხარვეზები. და მე აღმოჩნდა, რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი აი ამ ერორზე აგებს თავის გამოსახულებას. რა თქმა უნდა, ყველას აქვს თავისი ამოცანა თუ რატო იყენებს ამ ეროს. და სწორედ ეს არის თქვენს შემთხვევაში საინტერესო. კაბოტონ ტილდა, ვისაუბროთ თქვენს ნამუშევრებზე და იმ ნამუშევრებზე, რომლებიც ამ გამოფენაში გამოიტანეთ და გაერთიანეთ. რა მიმართულებები, თემები გახდა თქვენთვის ამჯერად საინტერესო გლიჩ არტში შესრულების მხრივ? თვითონ ეს ხელოვნების მიმდინარეობა ესე ძალიან ახალი არ არის, უკვე 90-იანი წლებიდან დაიწყეს ხელოვანმა. თქვენ შეხეთ ამას 2014 წელს, ხო, როგორც ვთქვი? დიახ, ჩემთანაც როგორც გურამთან შემთხვევა იყო პირველად ტელევიზიაში მომხდარი შეცდომების ხარვეზების გამო. აი ეს რაღაც ახალი ვიზუალი უცბად გამოჩნდა და ძალიან დამაინტერესა და მე დავინტერესდი ამითი და აღმოვაჩინე, რომ ეს საკმაოდ ცნობილი და ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს ამ ხელოვნების მიმართულებას და ყველა თავისებურად მუშაობს აი ამ ხარვეზებით. ახლა ვლაპარაკობდით შეცდომაზე. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო შეცდომა როგორც ახალი შანსი. შეცდომაზე აწყობილი ახალი გზა, გამოსახულება, რაც ალბათ ცხოვრებაშიც საინტერესოა, შეცდომის გამოყენება და მასე ახალი რამის აგება. აი ეს იყო რატომაც დავინტერესდი და ეს ტელევიზიაში მომხდარი ხარვეზების გამო შექმნილი სურათების დაფიქსირებით დავიწყე პირველად და მე უკვე ვეღარ დავუკმაყოფილი. იცით რა ხდებოდა? ის რომ საერთოდ შემთხვევით ფორტეპიანოში გვაქვს ჩადგმული დამასველებელი, ანუ ძალიან მშრალი ჰაერია, დამატენიანებელი, დიახ. და აი ის როცა უშვებდა აი ამ ტენ დამ ტენს, დიახ, ბოდიში, აი მაშინ ხდებოდა ეს ხარვეზი და სანამ აი ამ ყველაფერს მივხვდი, საიდან იწევდა აი ამ ყველაფერს,
დრო გავიდა და მე დავიწყე მე თვითონ უკვე გამოწვევა ამ ხარვეზების გამოწვევა და მე უკვე გადავედი თვითონ კომპიუტერში კოდის დარღვევაზე, იმიტომ რომ სურათიც კოდებით არის აწყობილი, რადგან ეს ყველაფერი ციფრულია და ეხა ვარღვევ უკვე კოდებს და ვქმნი რაღაც სხვა ახალს, მაქვს რამოდენიმე სხვადასხვა ტექნიკით შექმნილი ნამუშევრები. ეხლა მაქვს ჩამოტანილი დაფიქსირებული ხარვეზები, მაქვს ჩამოტანილი შექმნილი ხარვეზებით შექმნილი ნამუშევრები და კოდით და შლილი სურათი და სპეციალური პროგრამით შექმნილი სურათი. ანუ ოთხი ტექნიკა მაქვს ჩამოტანილი. თქვენ სერიას, რომელსაც წარმოადგენ გამოფენაზე ქვია დაკარგული პორტრეტები 2012 წელს. აი, მის შესახებ მოგვიყევით რა კონცეფციისა ეს პორტრეტები ალბათ აქვე გადაღებული და ტექნოლოგია ზუსტად იგივეა, რაც მტილდა მთქვა ახლა. ანუ აქაც არის ხარვეზი, აქაც არის ციფრული ხარვეზი, ეს პიქსელებში და კვადრატებში გამოიხატება, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მე როცა ამ გადაცემას უყურებდი, სადაც ერორები მოდიოდა, იყო რაღაცა გადაცემა სადაც ადამიანები მონაწილეობდნენ და იქ ადამიანები იკარგებოდნენ და პირველი რაც ამოვიდა იყო ის რომ აი ვთქვათ აი ამ ციფრულ თანამედროვე ტექნოლოგიებში, მედიებში, იმებში როგორი იკარგება პიროვნება და ამისკენ წავიდა ჩემი გამოსახულება, სადაც აი ამ გამოსახულებებში ჩანს სადღაც სადღაც კიდე ადამიანის შერჩენილი ნაწილები, ზოგჯერ თვალი, ზოგჯერ ტუჩები, ზოგჯერ ნიკაპი და მაგრამ აი და იქ იგრძნობა რომ როგორ იკარგება პიროვნება აი ამ მასაში და როგორ ძნელია რომ დაიმკვიდრო, როგორ გამოიკვეთო როგორც პერსონა და მთელი ეს ჩემი გამოსახულებები აქ ამისკენ წავიდა და მიუხედავად ამისა რომ რაღაცა ესეთი კონცეფცია ედო ის ციფრული ხარვეზი აა მაინც ხელოვნური არ არის, ციფრული ხარვეზი თავის კანონები აქვს. ის ერორი თავის კანონზომიერებით, მიხომ ცა რომ ერორია, რაღაცა კანონზომიერება გააჩნია, როგორ იშლება გამოსახულება, ფერებში როგორ იღურება გამოსახულება და რა რჩება ხო იმისგან რაც იყო. დიახ, დიახ და ხანდახან იგულისხმება ხოლმე ჩანს რა უნდა ყოფილიყო და როგორ დაიშალა ეს ყველაფერი. ისე რომ ადამიანმა ხელოვნურად რომ მოინდომოს, ძალიან გაუჭირდება თუ არა ეს პროგრამები, რომლებიც ჩლიან ამას ცუდად, ძალიან გაუჭირდება თვითონ დაშალოს, იმიტომ რომ ძალიან ხელოვნური გამოვა. აი ესე შეიქმნა 2012 წელს ჩემი სერია. და საინტერესოა ეს მიმდინარეობა, ასე ვთქვათ, მსოფლიოში ქალბატონდილდა, თქვენ გერმანიაში ცხოვრობთ და მოღვაწეობთ და არის თუ არა ინტერესი, ვთქვათ, სახელმწიფო სივრცეებში ამ მიმართულების მიმართ, თუ ეს არის მაინც აი ამ ციფრული სამყაროს გაჩენაზე, ვთქვათ, ფოტოგრაფიის პირველი იმპულსი, თუ არის, ვთქვათ, მიმართულება, რომელიც შეიძლება განვითარდეს და იქცეს ჟანრად, ასე ვთქვათ, ფოტო ხელოვნებაში. მე არსებობენ დაინტერესებული ფოტოგრაფები, ვთქვათ, აი ამ მიმართულებით. ფოტოგრაფები არ ვიცი, მაგრამ ძალიან ბევრი ხელოვანი მუშაობს უკვე აი ამ მიმართულებით. ძალიან განვითარებულია ეს მიმართულება ჰოლანდიაში. წელს მაგალითად ამსტერდამის ქალაქის სახელმწიფო მუზეუმმა შეიძინა უკვე ერთი არტის ნამუშევარი, რაც უკვე დიდ წარმატებას ნიშნავს. როცა კოლექციაში შედის ესეთი ნამუშევრები, ამერიკაში არის ძალიან გავრცელებული და აი ახლა უფრო აღმოსავლეთ ევროპაშიც იწყებენ ძალიან ბევრი ხელოვნები აი მიმართულებით მუშაობას და მე მგონი სხვადასხვა მედიაში, ხო? სხვადასხვა მედიაში არის ძალიან ვიდეო არც რომელიც სწორედ ამ ჟანრში არის შესრულებული. იგივე მუსიკაში ხო პრინციპში ალბანოტა და ფიქრთე ხარვეზი მუსიკიდან დაიწყო სხვადასხვა აი ამ სხვადასხვა პროგრამების გამოყენების ხარვეზების აღმოჩენა და შექმნა მე ეს მაინც იქ იყო დასაწყისი. ისმის ლეგიტიმური კითხვა ხო აი ესეთი გამოუცდელი თვალისთვის თქვა თუ ის პირველად ნახავს ამ გამოფენას გაუჩნდება კითხვა რატომ არის ეს ჩემთვის საინტერესო. დღეს ბევრი მასალა ვნახე, ქანდაკებებიც ვნახე სამ ჟანრში შესრულებული, არა ორდინარულია, განსხვავებულია, ირაციონალურია, ეს მოგწონს ხო, მაგრამ გამიშთა კითხვა, არის თუ არა თქვათ ეს ერთგვარი პროტესტი მაგალითად იმ
ای رکورد داره که ای قلبی سرول قفل بیس میمارت رو مرفت خشیات خوته بی توی زوال خیلی نباشه ای ای فتوشوپشی ای ایدئال رام ده دوکانی لیگامو سخوله با ای بیلبر دبزه وان کمرسیل سگمنت. ای سوست تا این آخر دکوادی اخ سوست تا ایم ایم رقت پرفکتیونیستولی کامو سخوله با بیس سات این آخر دکومی مدرآو با ایمیت عمرم آرر سبب سه سرول قفل با رکورد ساتی آرر سبب است ای سام استالیانگ آرگات قاچفنپس چه میسازید؟ داد چه میسازید که ایده ورات رازت قرارت خبایک توایم میمارتول بید؟ از منکانا آدمیانی استامو که ایده بوله با رام دنات فلوبت چنایم منکانپس دار رام دنات فلوبنیسینی دار منکانا آدمیانی سرتیر تو با کامودی سایم میمتناره و بیت استالیانگ آرگات یک نگام دیگر هم توند از ایام ایروریس که خیلی نورت شک نه 100% چهود لپلی خو ماین سریس پونه بری پروتکسی رو ملیت اخلاص اخلاص شن اوت لپلی است ماین شم تو بی تو با دالیان بیفز نیش نه دالیان تی دالیان تی اسپکتی شم تو بی تو باسکی ایده وقتی الیمنتی اخلاص اماس ایام اساتی داشلیلی نامشو ره بید تیپرولا داشلیلی نامشو ره بس شیکارگا چانس دیسکلت ولو با قولا پرس کارگاه چند سرخ ولی پریم تیره نزدیک لکه بیدناری در حالا نزدیک لکه بیدن آگه بول از تا ویستا و چه ویل می‌تونیم بذار رو گذاشته اند چه لب داور کترم از حالا پتره الکترون ریات آمی بیارم لیزگانه چه گبا سامقارو خو دی میذم میخوای تو رگور آت خوب سامقاروس از اسات پرماسی غبس امت خوشه سر ویژوال ولی گام سخن لب برم لبی تایم پتره پیکسل بیت، کвадرات بیت، اتم بیت تو رابطی نزدیک بیت، آریس شکم نمیده. اسات پرماسی خبز، اسات پرادومان پرماسی خبز. تا کاردک نه، اسات دیدی مومنتی ایام خیلی لونه باشی. ارثی کاموسا خوله بیس کاردک نه میورشی. مرتان گفت خب تو سرولی گامیش تر و اگر تو اکسپریمنت بیس هم دو نزد داویت کنم. تو این سبک رو لبیار تو برای لطفا. مگر نبیش آدم ده گاو وقتی میشه این تیم سراغ ساخت نه تای کامپیوتر تان رو تیر تو باس آدایی زغاری تو کرد ریسوبل باس کازلیوس کامپیوتری ساد. تا دیگه مارتاوسی خواستیم این خوکی گیگی زخیم زان دوشه تو پاپ تو خیلی میری کنیم سو مگر نخواست آدم ده میواد. سعی دیدی مادلوبا. مادلوبا گرما آفریقایی خیلی نبود در آدم ده ایک نبود. ارثی کویرا ایک نبود. اون تا ویدن سامی در ایک نبود. گاهی سریل سودم میره تو دعویره کامن سرول لبی نخواست سرول تا ما قرار بود سعی کنیم با تو داوود خدا سر به اسیتر بکار بود ارتباط داد می‌آورد تو برای سعی کردن نمی‌شود رپت فیلیس تا این سختی اورا داری سعی کرد که هر بار او پتو پروسس پتو خیلی نبیس پروسس بشه چرتولی تا زالیان سعی مانو از رد کنند و دایم دیگه اکثرم که دو آره ارتباط گوشت تو برای بیت کنی نمی‌شود رپت ای کات کامو بیگانه سخت شورشیم تینا کامو فناز تلیس سوره تبدیل سویس تیم هم کلا جامو تانیلیدا ای کات چه مکسرات چه می شد دومه بی امیتی رو مقالیتات هوریزونتال ورد کدک بود صورت فاکی داوی بود ورتیکال ورد کیدب آنو کارگل ترانسفورماسیا سکته ترانسفورماسیا کت دباده الان دیدی مطلب؟ دیدی مطلب؟ گل داده بود گامو پنداس. اوت سوپ. گستم رای بیت چون شگفت لگادت سمت شم دکنات ولزه گذاشیدت استاد ساپیشا. ساپیشا.